დაგამხობთ ყველას. ამ შინაარსის შეტყობინება მიიღეს ცოტახნის წინ ქუთაისის სასამართლოში. შენობა ამ შემთხვევაშიც დაცალეს. რა ხდება ამ დროისთვის ადგილზე ეკაფხაკაძე? მოგვიყვება ანონიმური შეტყობინებების შესახებ. ქურამ ქუთაისში მღელვარების პირველი ტალღა გავლილია ამ დროისთვის საქალაქო სასამართლოს ეზოში. პოლიციაც კი არ დგას, აქ იმყოფება დაცვის რამდენიმე წარმომადგენელი და როგორც ეტყობათ მათი სიმშვიდის მიხედვით, მათ ისინი სერიოზულად აღარ აღიქვამენ მუქარას. დაგამხობთ ყველას, ასეთი შინაარსის შეტყობინება მიიღეს დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლოში. ამის შესახებ ჩვენ გვიყვება ადვოკატი დალისულა ქველიძე. ამბობს, რომ მათ გამოუცხადეს, რომ უნდა შეწყდეს ყველა პროცესი და დაიწყო ევაკუაცია. რაც შეეხება შეტყობინების შინაარს, მის შესახებ მან გაიგო თანამშრომლების საუბრის დროს, როდესაც ტოვებდა შენობას. როგორც ჩანს, ისეთივე შეტყობინება მიიღეს ქუთაისის სააპელაციო სასამართლოშიც, რადგანაც იქაც გამოცხადებული იყო ევაკუაცია. რომ გითხრათ, რა შეტყობინება იყო მას შემოსული და საიდან? აი, რატომ ხართ მოსული? პრეს ცენტრი ქალბატონ. რა მოხდა? არ ვიცი. მართალია, რომ დანაღმულია შენობა? ანუ ასეთი შეტყობინებაა მოსული? ყველას უნდა დავატოვოთ შენობა, ჩვენ ასეთი მივიღეთ განკარგულება და თქო თამოჩი. მე შეიძლება ვერ შემოვიდე ქალბატონ. სასამართლო რატო აბადაკეტილი? ანუ აქაც იყო შეტყობინება, რომ დანაღმულია შენობა? გავიგეთ და განაცხადეს კიდევაც, რომ შენობა იყო დანაღმული და სასწრაფო წესით უნდა მომხდარიყო ყველას ქუჩაში გამოსვლა. რამდენადაც გავიგე, შეტყობინება მოვიდა ელექტრონულ ფოსტაზე, სადაც იყო შეტყობინება, რომ ყველას დაამხობდნენ. ყველა სასამართლოში და ყველას დაამხობდნენ და არ ვიცი, რაღაცა ისეთი მოწოდებით იყო. სასამართლო სხდომათა დარბაზში მიმდინარეობდა რიგით სასამართლო პროცესი, როშიც როგორც ადვოკატი ვიღებდი მონაწილეობას. მოულოდნელად სამანდატო სამსახურმა სასამართლოს ითხოვა, რომ შეგვეწყვიტა პროცესი და ყველას დაგვეტოვებინა შენობა და გამოსულიყავით გარეთ უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე. სხვა დეტალებთან დაკავშირებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, ჩემთვის უცნობია. ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს ქალბატონო, თუმცა რაღაც საშიშროება იყო და ამიტომ აღარ შეუშვეს, თუმცა ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს. დანაღმული არიო ეს, კარგია? მიახლოებით კი ეს ინფორმაცია გავიგეთ. დანაღმულია ასე. გავიგეთ, რომ დანაღმულია. და გადაიდო პროცესი? კი, ახ. მგონი. გურამ, ვინ ხუმრობს ქვეყნის მასშტაბით, ამაზე ალბათ პასუხი სამართალდამცველებმა უნდა გასცენ. თუმცა თითქმის უფრო სწორად საათ-ნახევარზე მეტია გასული, რაც ქუთაისში სასამართლოების შენობებში გამოცხადდა ევაკუაცია და შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯერ განცხადება ამის შესახებ გაკეთებული არ აქვს. ამ ფონზე ჩვენი ინფორმაციით ხვალ ქუთაისში პრემიერ-მინისტრს ელოდებიან.